არჩევლების მისამართითაც. გაცდა პრემიერ-მინისტრი ლობის პარლამენტში დაშლა. მე მგონია, რომ მეორეჯერ ჩემთვის არის გულდასაწყვეტი ის, რომ ყველანაირ კორექტურობას გაცდა პრემიერ-მინისტრი. ჩემი აზრით, მართალი კაცები, ვისაც სახე აქვთ, ისინი სახეს არ კარგავენ. ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრმა სახე დაკარგა. ერთ ვიტყვი, რომ მე მაინც ბუნებრივია მეძვირფასება ის ერთად გამვლილი პერიოდი ჩემს კოლეგებთან ერთად, მთავრობასთან ერთად და ბუნებრივია მე მადლიერი ვარ იმისი, რაც ერთად გავაკეთეთ და მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკამ დღეს და იმ ნაბიჯებმა, რაც გადადგა პროკურატურამ, ჩვენი გზები გაყო, მე ყველას მოუწოდებ, რომ კორექტულობის ფარგლებში დარჩნენ.